და საპრეზიდენტო არჩევნები, მეც და ძალიან ბევრი ვამბობდით, რომ მოვიდოდა დრო, როდესაც სალომე ზურაბიშვილი ვეღარ მოახერხებდა, გადაეყლაბა ყველაფერი, რასაც ოცნება გააკეთებდა და პირიქით ოცნება ვერ გადააყლაპავდა ყველაფერს, რასაც ზურაბიშვილი გააკეთებდა. Ამ მომენტმა დღეს უკრაინასთან დაკავშირებული მოვლენების და საერთოდ საქართველოს აი ამ კრიზისული მოვლენების ფონზე იჩინა თავი და დღეს ჩვენ საქმე გვაქვს ოცნებისთვის ძალიან ტრადიციულ მოვლენასთან, როდესაც მას როგორც კი რომელიმე მისივე მხარდაჭერით დანიშნული თუ არჩეული პირი რაღაცა განსხვავებულს დააფიქსირებს, უკვე აღარ მოწონს, ადანაშაულებს მას ოპოზიციასთან თანამშრომლობაში, არ ვიცი, ათასუბედურებაში, მათ შორის კონსტიტუციის დარღვევაში. Მეორე, ქართული ოცნება არ არის შემძლე პრეზიდენტის იმპიჩმენტის. Ქართულ ოცნებას არ აქვს ასი ხმა პარლამენტში, რომ მას იმპიჩმენტი გამოუცხადოს. Ამიტომ ის მიდის სხვა გზით, ის სარჩელი, რომელზეც ლაპარაკობენ და საერთოდ გაუგებარია პარტიის პოლიტსაბჭო, როგორ აცხადებს ამ თემებს, თუმცა პარტია არაფერ შუაში ასეთ დავებთან, მაგრამ რაც გამოაცხადეს, ესაა სულ სხვა დავა, ესაა დავა ორგანოებს შორის, ჩემი გასაკეთებელია ეს საქმე თუ თქვენი გასაკეთებელია. Ეს პირდაპირ იმპიჩმენტამდე არ მიდის, ამ დავას სასამართლოში თავრობის სასარგებლო დასრულების შემთხვევაშიც არ მოყვება პირდაპირ საიმპიჩმენტო პროცედურები, ანუ სრულიად ცალსახაა, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა, გაეკეთებინა, ესე იგი, მაქსიმალური დაწოლა პრეზიდენტზე და ამ განცხადებაშიც მისი 34-ი ეძღვნება იმას, თუ რაში არ ეთანხმებიან პოლიტიკურად და შეფასებით თვალსაზრისით ოცნება პრეზიდენტს და მერე ეგ რაღაცებია ამოკრეფილი წარსულიდან. Თან ხო ადრე იყო და ამაზე არ ვლაპარაკობთ. Მოკლედ, საქმე გვაქვს ჩვენ ჩვეულებრივ მოვლენასთან, რაც სამწუხაროდ ტრადიციად იქცა ამ ქვეყანაში. ახლა სწორედ რომ ამის დრო არ არის, გუშინ სწორედ ამაზე ვსაუბრობდი მეც და პრეზიდენტი ზურაბიშვილიც, რომ ძალების გაერთიანება და კონსოლიდაცია საჭირო, მაგრამ ოცნებას შეუძლია მხოლოდ დაყოფა, მხოლოდ გაყოფა, მხოლოდ უცხრულების გაღრმავება და სამწუხაროდ აქაც ეს გზა ირჩია. Გუშინ ქართულმა ოცნებამ მიიღო ძალიან სერიოზული დარტყმა პრეზიდენტის გამოსვლის გამო. Იმიტომ რომ პრეზიდენტმა უკვე, ანუ დამოუკიდებელი ლეგიტიმაციის მქონე სახელმწიფოს მეთაურმა და არა რომელიმე ოპოზიციონერმა, ექსპერტმა, ჟურნალისტმა, ძალიან კაფიოდ ჩამოთვალა ის შეცდომები, რაც ოცნებამ დაუშვა ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში. მათთვის, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მტკივნეული ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც, და ამიტომ ცდილობენ ყურადღება გადაიტანონ სხვა საკითხებზე, იქეთ შეედაონ რაღაცეებში, რომ იმან რა დაარღვია, რა არ გააკეთა სწორად და ასე შემდეგ. Კითხველი და მსმენელი, თუ თქვენი მეშვეობით ადეკვატურად მიიღებს ინფორმაციას, რა თქვა პრეზიდენტმა და რას პასუხობს ხელისუფლება, მე მგონი თავად გამოიტანს ამ დასკვნას. Ომის ხიფათის წინაშე მდგომ ქვეყანაში ლელოსთვის ყველასთან დიალოგი და თანამშრომლობა ქვეყნის შიგნით არის არამხოლოდ მისაღები, არამედ პოლიტიკური ვალდებულება. ომის დროს, როდესაც შესაძლო ნასროლი ყუმბარა, ან რუსეთის შემოფრენილი თვითმფრინავი, რომელიც რაღაცა თეორია არ არის, პრაქტიკაა სამწუხაროდ, ჩვენთანაც ასე იყო და უკრაინასაც ხდება, ის არ არჩევს, რომელი პარტიის მხარდამჭერს მიაყენებს ზიანს. Და ქვეყანა თუ სადმე უნდა იყოს ერთიანი სწორედ ამ ვითარებაში. Თქვენ ახლა სხვადასხვა კომპანიებს წარმოადგენთ და კონკურენტები ხართ ერთმანეთის. მაგრამ ახლა ჭერი რომ ჩამოიქცეს აქ, კონკურენტობას მიუხედავთ ჩვენ, თუ ელემენტარული ადამიანური ინსტინქტი იმარჯვებს ჩვენში, რომ ერთმანეთს ხელი მოუკიდოთ და ერთმანეთს გადავარჩინოთ. აი ამ ელემენტარულ ადამიანური ინსტინქტზეა საუბარი, აღარ ვლაპარაკობ არანაირი პოლიტიკური კატეგორიებით. ადამიანური ინსტინქტები განახობს იმას, რომ რაც არ უნდა ვერ ვიტანდეთ ერთმანეთს და არ მოგწონდეს ერთმანეთი პოლიტიკურად, საგარეო საფრთხის, რომელიც არის რეალური საფრთხე პირობებში, ჩვენ უნდა გავდოთ ხიდები.
natkma imisa rom me ver vkhedav viratsastan ragatsa saertos im shemtkhovashits ki tu laparakia kveqnis tavdatsvaze tu laparakia imazo chven ertsat sheisazloa mogvitsios kuchashi dadgoma da datsva chveni mokhalakeebis ise rogorc es 2008 tsels moxta es ari qovlad tsarmoudgeneli upasvisgebloba da rakvalifitsiroba Lelos instinctebit sta politicuri goniere bat spovetis carnahopta. Romunda ca mogadzeb na hidebi, amitau tavazobdit, parlamentis tavzdomares, sagangebo sesii smocovas, misi inițiativit, amitau tavazobdit, subsa putselsom, ertat dauțerot, fundat soții nada de biani ganshadeba, ucrainis fardasace, ertat, opoziția mda heli suplevam rom, charcho, calapoti sorimivce, trenșem nu sakmianovas, isitski șem tavazet, lelom rom, sertot, hmaramovivot, rezoluția chiar nu e vot, dauget darbași, da orhim sertat mousminut. Anu, Andros unda gadaudgat aseti nabijebi da es gadasadgmelia. Ra chexeba, ratom xdeba es, imtom rom ak ushnats amazo saubrobni. Samtsoharot sistema damkidrebuli, romelis kholod mtrobazia dafuznebuli. Ukuret ra xdeba, zalyan bevr politikos gonia. Rom dres samshoblos qvelaze uketesi msakhureba samshoblosvis qvelaze uketesis gaketeba ari oponentis rats sheileba mzamkhrad gakritikeba da rats sheileba ghmat mitsashi chadeba mashi rotsa dres pirikita gushin tu ertmanets voponirebdit dres ertat dadgoma asajiro es ari elementaruli sibzne romelsats archirdeba politikosu betonda meki gushin salomes zrobishvima Saelcio agzelobda funcționirebas, ese po zalian zime da sakartvelosთვის arasasurveli moulena, magram chvens miumartet ukrainis khelisuflebas, lelos saparlamento tsarmodgenlobam, parlamentis tavzdomares miumartet radas tavzdomares, amave tkhovnit rom elchis rafat daebrunebinot, imtoro es autsilebeli, amto tu is upe dabrunebulia, es zalian kargia. Rat shekheba konkretikas prezidents upravomoslobis taobaze. Me gushin kalbatonis prezidentiskan movismini aseti ram rom me miumarte taurobas chemi utsqvetshi ofitsialat tsasulis taobaze da tserilobiti uari mivide amis shemdeg me chemi piradi da kerzo kontaktebit konda shekhvedrebi utsqvetshi romelsats me vatsarmoebdi chemi piradi sakhelit da kontaktebit am moțemulobidan tu es qvelaperi asia me vasquni რომ საქართველოს პრეზიდენტმა გადადგა კონსტიტუციით გათვალისწინებული ნაბიჯები, სადაც ის წერია, რომ ის საგარეო პოლიტიკას ახორციელებს საქართველოს მთავრობასთან შეთანხმებით და ნებართვით, წარმომადგენლობით ფუნქციებს. მე კონკრეტულად წაიკითხავთ, რომ მას პრეზიდენტს უწერია, რომ იგი წარმოადგენს საქართველოს საგარეო ურთიერთობებში საქართველოს წარმოადგენს და აი ამ წარმომადგენლობით უფლებამოსილების განხორციელებას ის მთავრობასთან შეთანხმებით აკეთებს. ანუ მას ყოველთვის აქვს უფლება პერსონალურად თვითონ საკუთარი სახელი შეხვდეს ვისაც უნდა. საკუთარი სახელი გაემგზავროს სადაც საჭირო ჩათვლის. საქართველოს სახელი მას არ აქვს უფლება მოაწეროს ხელი შეთანხმებას. საქართველოს სახელი დადოს პირობა საქართველოს წარმომადგენლის სტატუსით სადმე იყოს კონფერენციაზე თუ მთავრობის ნებართვა არ იქნება. მან ისთქვა უყურეთ მას ჰქონდა სურვილი და ჩემი აზრით ადეკვატური სურვილი რომ შეხვედრები გამართულიყო საქართველოს სახელით
anu oficialuri, protokoluri viziti, tavisi qela atributit, rodesats ikneboda es naspinzel kveqanashis da qelgan akhulrom sakartveloa tsarmodgenili akhla ak, es gvirdeba chven akhla, magra vinaida mtavrobis ganesnebartva ver miigo, mashin personaluri prezidentis tavisi sakhelit, man მას ჰქონდა ეს შეხვედრა. ჯერჯერობით ეს ვიცით ჩვენ.